მოგესალმებით, მე ვარ შოთა პაპავა და დღეს ვესაუბრებით პოლიტეკონომისტ ლელა რეხვიაშვილს. ჩვენი საუბრის თემა საჯარო სიკეთე. ლელა, რადგან შენ პროფესიონალური პროფესიიდან გამომდინარე, მე მინდოდა დაგვეწყო საუბარი საჯარო სიკეთეზე, ეკონომიკის სფეროდან და რას ნიშნავს ეკონომიკაში კონცეპტი საჯარო სიკეთის პროდუქტები, ხო, public good, რასაც ქვია, public goods, უბრალოდ რასაც ქვია ინგლისურად, რადგან მე მგონია მე შესაძლებელი იქნება რომ კავშირი გავავლოთ ამ კონცეფცსა და საჯარო სიკეთის როგორც ფილოსოფიურ კონცეფტს შორის. რა არის საჯარო სიკეთე ეკონომიკაში? ეკონომისტებისთვის საჯარო სიკეთე ალბათ მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ამის ყველაზე კლასიკური მაგალითი იქნება თქვათ ჰაერი, ხო? ის რესურსები, რაც რომლიდანაც ვერავის ვერ გამორიცხავ, ანუ ავტომატურად ყველა სხვადასხვა ფენის და სტრატის და ყველაფრის წარმომადგენელი მოიხმარს ჰაერს, მაგრამ განსხვავებით commons-ებიდან, რომელიც არ ვიცი როგორ თარგმნა, თუ public good versus commons. Or common good. ანუ საერთო სიკეთე, განსხვავებით საერთო სიკეთეებიდან, არ არის მოხმარებაზე დამოკიდებული იმ თვალსაზრისით, რომ რაც მეტი ადამიანი მოიხმარს, აუცილებლად ამ რესურსის თვისებები ან ხარისხი არ ფუჭდება. თქვათ მეორე შემთხვევა common goods ან საერთო სიკეთეების შემთხვევა შეიძლება იყოს გზები. როდესაც რაღაცა კრიტიკული ზღვრის შემდგომ მოიხმართ გზას, აუცილებლად ვიწყებთ ერთმანეთის დაზარალებას. მაშინ როცა თქვათ ჰაერი, ანუ კლასიკური ისეთი იდეალისტური გაგებით, რა თქმა უნდა, შეიძლება ისეთი ფორმებით მოიხმაროთ ჰაერი, რომ აქვს ძალიანაც დავაზიანოთ და კიდეც ხედავთ, რაც რამდენად ზიანდება, ხო? ანუ ისეთი რესურსები, რომლის რაღაც ფორმატში მოხმარება არაზიანებს რესურსს და ყველასთვის ხელმისაწვდომია და რეალურად ვერავის ვერ გამორიცხავ ამ რესურსის მოხმარებიდან. ხო, თუ ჩვენ ეს ავიღეთ, როგორც ვთქვათ, დეფინიცია ეკონომიკური ტერმინისა, ხო, ანუ ეს არის ერთ-ერთი ნაირსახეობა პროდუქტის, სერვისის, ხო? მაშინ როგორ შეიძლება გადავიდეთ აქედან ზოგად ფილოსოფიურ იდეაზე საჯარო სიკეთისა? ანუ იმიტომ რომ მე მგონი საჯარო სიკეთეზე როგორც ფილოსოფიურ და პოლიტიკურ იდეაზე, რომელიც არის ერთ-ერთი იდეა, რომელიც გარშემო შესაძლებელია სახელმწიფოს და საზოგადოების ცხოვრების ორგანიზება, შეუძლებელია აი ამ ეკონომიკური კატეგორიისგან განშორებით. ჭიდრო კავშირშია ეს ორი რაღაცა, ხო? აი ამაზე, ამ კავშირზე რა სიტყოდი? მე ესე ვიტყოდი, რომ საჯარო სიკეთე როგორც ფილოსოფიური ან როგორც ტი ფართო ცნება, როგორ თქვა, გაცილებით უფრო დიდი და ყოვლის მომცველია, ვიდრე საჯარო სიკეთე როგორც უფრო ეკონომიკური ცნება. საჯარო სიკეთეს თავთავის, ანუ სხვადასხვანაირი ფილოსოფია შეიძლება ქონდეს რა. ანუ კლასიკური ან ნეოკლასიკური ეკონომისტების შეხედულებით, კერძოობა შეიძლება იყოს საჯარო სიკეთე. ეს ადამიანები გეტყვიან, რომ თუ შენ დაყოფ არსებულ რესურსს კერძო მფლობელობის ქვეშ, ეს ამისი აგრეგირება, ამისი აკუმულაცია მოხდება, როგორც ყველასთვის უკეთესი შედეგი. და შეიძლება ქონდეს აბსოლუტურად სხვა მნიშვნელობაც, ხო, საჯარო სიკეთეს. აქ უბრალოდ ლაპარაკი არის იმაზე, როგორ განსაზღვრავ საჯარო სიკეთეს ფილოსოფიურად და რა გზებით შეიძლება მივიდეთ საჯარო სიკეთემდე. აქ შეგვიძლია, რასაც ახსენებდი, დაუბრუნდეთ თქვათ მე უკვე თავად საკუთრების ფორმებს და დავიწყოთ კამათი და განხილვა იმისი საკუთრების რა ფორმებით და რესურსების მოხმარების, რესურსებთან წვდომის ქონის რა ფორმებით შეგვიძლია რომ რეალურად მივახციოთ მეტ
საჯარო სიკეთეს, აღმ სხვადასხვა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სხვადასხვა კუთხით დანახულს. ანუ საჯარო სიკეთე როგორც ფილოსოფიური ცნება არის ძალიან კონტესტი, ანუ ძალიან მრავალფეროვნად განსაზღვრადი. კი, და დაკითხული უკვე ასე ვთქვათ, და ისტორიულ სხვადასხვა ისტორიულ კონტექსტში სხვანაირად ინტერპრეტირებული და აქედან მინდოდა ასევე შენთვის მეკითხა ევროპული ისტორიული გამოცდილებიდან არსებული კომონსის იდეის შესახებ, რადგან რამდენადაც მე ვიცი და აქ მივესალმებოდი მე შენ ჩართვას, კომონსი წარმოიშვა როგორც საჯარო საფერმერო სივრცე, ანუ უშუალოდ ფერმერობასთან მიბმული იდეა იყო, ხო, საჯარო სივრცე, რომლის კულტივაცია აგრონომიური შეუძლია ყველას და არა ექსკლუზიურია, მაგრამ მე ამას მოყვა გარკვეული ბექლეში, ხო, გარკვეული კრიტიკა, რომელიც ეფუძნებოდა სწორედ იმას, რომ კომონსის გაკერძოვება, რამდენადაც მე მესმის, საზოგადოებისთვის უკეთეს რეზულტატს მოიტანდა, ხო, რასაც დაარქვეს მე თქვათ კომონსის ტრაგედია, უშუალო სტატიებში, რომელს ახლა არ გვინდა ესე მჭიდროდ ციტირება, მაგრამ აი რა არის ევროპული კომონსი და როგორია მისი კრიტიკა. ანუ აი საერთოობა კომონსი. ხო? პრინციპში ერთი რომ არ არის მხოლოდ ევროპული გამოცდილება. ფაქტიურად სოფლიოს სხვადასხვა ნაწილში არსებობს უამრავი გამოცდილება და მაგალითი დაგროვილი იმისა, თუ როგორ შეიძლება რესურსების საერთო მომთხოვნელობა და საერთო გამოყენება, ხო? რაც არის ევროპული, არის ეკონომისტების ხედვა იმის შესახებ, თუ რა არის, თქვათ, აი საერთოობის ტრაგედია. საერთოობის ტრაგედია რო ახსნათ, მოდი ერთ რამეს ვიტყვი რა. ეკონომისტებს ზოგჯერ ახასიათებთ, თუმცა ეს დღეისთვის უკვე აღარ არის ესეთი მძაფრი ტენდენცია ყოველ შემთხვევაში გარკვეულ სკოლებში, რომ შექმნან თეორიები ემპირიული გამოკვლევის გარეშე, რომ დაასკვნონ, რომ ადამიანი არის მოგების მაძიებელი ამისი ემპირიული ვერიფიკაციის გარეშე. ანუ ადამიანის ფილოსოფიური მიდგომიდან ადამიანის ბუნებაზე აპელირებით, რომელსაც ცალკე ფილოსოფიური ტრადიცია აქვს და იმ ფილოსოფიური ტრადიციიდან გამომდინარე, რომელიც გვეუბნება როგორია ადამიანის ბუნება, მე ჩვენ ვაგებთ თეორიულ ეკონომიურ. კი ბატონო, თუმცა მე მეტყოდი ესე რომ ხშირად ეკონომის არსებობს შემთხვევები, როცა ეკონომისტების თეორიები არის აგებული არა ემპირიულად გამყარებული ფაქტებიდან. რასაც შეიძლება რეალურად უწოდოთ ლეგენდები, მაგრამ ეს ლეგენდები იმდენად კარად შემოდის ჩვენს ცხოვრებაში, რომ გვაჯერებს, რომ ჩვენ ესეთები ვართ. ძალიან, მაგრამ ძალიან მიყვარს ხოლმე ეს მაგალითი რა, რაციონალურობაზე, ხო? რამდენად რაციონალური ან versus ალტრუისტული არის ადამიანი. ეკონომიკის სტუდენტები იქცევიან უფრო რაციონალურად ისევ ეკონომისტების გაგებისას, როდესაც სტარდება ექსპერიმენტები, ვიდრე თქვა სოციოლოგები. ანუ როგორ თქვა რა, მე ეს თეორია უკვე ქმნის ადამიანს. კი. და რო დაუბრუნდეთ თქვა აი საერთოობის ტრაგედია. საერთოობის ტრაგედია რეალურად არის ერთ-ერთი მითი, რომლის მიხედვითაც იმ შემთხვევაში, თუ რაღაცა რესურსი ეკუთვნის 10 ადამიანს, ისინი არ არიან პასუხისმგებლობით განწყობილი ამ რესურსის მიმართ და იმ შემთხვევაში თუ ეკუთვნის ერთ ადამიანს, ერთი ადამიანი თავის შემოსაზღვრულ სივრცეში, თავის შემოსაზღვრულ საკუთრებას უკეთ უვლის და ესეთი არის თქვათ ანუ კლასიკური ეკონომიკური გაგება საერთო საკუთრების, რომ ამისი დაცალკევება და გაკერძოვება მოიტანს უკეთეს შედეგს, ანუ მიგვიყვანს რაღაცა უკეთეს საჯარო სიკეთეება მდე. ამაზე რეაქცია ნელ-ნელა ევროპაში სხვადასხვა ძალიან ესეთ ხდება ნელ-ნელა პოპულარული და ძლიერი აი საერთოობის შესწავლა როგორც თემატიკის, როგორც რესურსების გამოყენების და მიდგომის, და ხდება ესე იგი კონკრეტული დეკონსტრუქცია ემპირიულ შესწავლაზე დაყრდნობით, თუ რამდენად კარგად ბევრ სხვადასხვა სივრცეში და დროში უარსებია
საერთო რესურსებს. და რას ხედავთ იქ, რომ ეს როგორც ეკონომისტები გვიხატავენ, ანარქია კი არიწება და ყველა კი არიწებს სიცოცხლის დაბინძურებას აუცილებლად. რეალურად საკმაოდ რეგულირებადი არის ხოლმე საერთო ქონების მოხმარების და განაწილების წესები. ძალიან კლასიკური შემთხვევები არის, თქვათ, საძოვრების განაწილება. სადაც ეს შესანუ კვლევები რეალურად აჩვენებს იმას, თუ რამდენად გონივრულად შეიძლება ყოფილიყო განაწილებული საჯარო სივრცეები და რამდენად თქვათ ეს მეცხვარეები თუ მენახირეები უფრთხილდებოდნენ ამ საჯარო სივრცეს, იმიტომ რომ ამის არ გაფრთხილება მთლიანად თემის და კოლექტივის ცხოვრებაზე აისახებოდა. და უკვე მივდივართ ემპირიციზმთან, სადაც ხვდებით, რომ კერძო ხვდებით რა, ანუ არგუმენტაცია ამოდის, რომ კერძო საკუთრება არ არის ერთადერთი ყველაზე რაციონალური და ყველაზე მეტი საჯარო სიკეთის მომტანი საკუთრების განაწილების ფორმა. მე პროდუქტულიც ხო, ანუ აქ არგუმენტი არის ხოლმე, რომ ყველა ეს როგორ თქვა, უფრო პროდუქტულია კერძო საკუთრება, უფრო უკეთეს შედეგებს იწვევს, უფრო უკეთეს რაღაცებს აწარმოებს. კი, და აპრიორი ამას ვიღებთ როგორც ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტებას გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანის ბუნება არის რაციონალური, პრაგმატული და თავის საკუთრებაზე ზრუნვიდან გამომდინარე. მაგრამ აქ მე შემოვიტანდი ასევე ჩვენი კონტექსტისთვის მნიშვნელოვან თემას, საბჭოთა კავშირის თემას. და დაგისვავდი ესე შეკითხვას, რომ საბჭოთა კავშირი რამდენად იყო იმის მაგალითი, ხო, იმ ალტერნატიული საჯარო სიკეთის, წარმატებული საჯარო სიკეთის მოხმარების მაგალითი, იმიტომ რომ ერთ-ერთი არგუმენტი, რომელიც არსებობს, ერთ-ერთი კი არა, ალბათ წამყვანი არგუმენტი, რომელიც არსებობს პოსტსაბჭოთა სივრცეში და ჩვენთანაც, არის ის, რომ საბჭოთა კავშირის როგორც დიდი პროექტის ჩავარდნა არის სწორედ იმის დასტური, რომ აი ესეთი საჯარო სიკეთეების წარმატება შეუძლებელია, ჩავარდა ეს პროექტი და კერძო საკუთრება, რომელიც მას ჩაენაცვლა, რომელიც ჩვენთან ისტორიულად გამოიხატა ამ პრივატიზაციის ვებერთელა ტალღაში, არის ამის პრაგმატული და ერთადერთი ალტერნატივა. ეს საბჭოთა კავშირის როგორ განიხილავდი და საბჭოთა გამოცდილებას იმ კონტექსტში, რომელიც ახლა შენ შემოხაზე? ეს არის რთული საკითხი. ცოტა კვლევა არსებობს, მაგრამ არსებობს კვლევები საჯარო სივრცეზე საბჭოთა კავშირის დროს. მაგრამ საბჭოთა, როგორ თქვა რა, ერთ თქვა ჩემს მოსაზრებას ვიტყვი რა, რომ არც ერთ ჯერზე, არც ერთ შემთხვევაში ერთი კონკრეტული ფლობელობის და საკუთრების ფორმა როგორც ასეთი არ ამართლებს რა. კონკრეტულ შემთხვევაში ამართლებს ერთი, კონკრეტულ შემთხვევაში ამართლებს მეორე და მესამე და აქ უკვე შეგვიძლია ჩვენ დავყოთ ხო და შევიყვანოთ თქვათ საბჭოთა კავშირის ამ კლასიფიკაციაში. არის ერთი აბსოლუტური კერძოობა, როდესაც ყველაფერი მიდის გაკერძოებისკენ. არის მეორე, რაც არის commons, რასაც უწოდებთ, ანუ საერთოობა, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანები კოლექტიურად განსაზღვრავენ მათი რესურსების ბედს. და არის მესამე, როდესაც სახელმწიფო, ანუ ზემდგომი სტრუქტურები განსაზღვრავენ საკუთრების ბედს. არ მხოლოდ საკუთრების, ასევე წარმოების და ასე შემდეგ. ასეც მიეკუთვნება ალბათ უფრო საბჭოთა. ასეც მიეკუთვნება საბჭოთა კავშირი. ანუ საბჭოთა კავშირში რეალურად ჩვენ ასე საერთო საკუთრების კარგი გამოცდილებები ისე მრავლადაც არ გვაქვს, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში ყველაფერი იდეაში არის საჯარო, მაგრამ რეალურად არის პოლიტიკური ელიტის ხელში, ხო, სახელმწიფოს ხელშია. ეს სავარაუდოდ ყველასია, მაგრამ ისე იშვიათად ხდება კი არ ხდება, რომ ქარხანა ეკუთვნოდეთ ცილების დონეზე განაწილებული იყოს მუშებზე, ხო? ის სახელმწიფო ქარხანა არის და არა მუშების ქარხანა არის. შესაბამისად, თავისებურად კი მე მგონია, რომ საბჭოთა კავშირი კარგი მაგალითი არის სწორედ იმისი, რომ ზედმეტი, ანუ ყველაფერში აბსტრაქცია მოხდა საკუთრების იმ თვალსაზრისით, რომ ყველაფერი ზედა, ანუ პოლიტიკური დონიდან იმართებოდა და საბჭოთა კავშირის შემთხვევაში ისევე როგორც ესე რადიკალურად კერძოობის
სისტემის ან რადიკალურად კაპიტალისტურ შემთხვევაში მოლაპარაკება, ანუ ჩართულობა რესურსის მართვის და რესურსის გამოყენების ფორმებში იმ ადამიანებისა, ვინც ამ რესურსებს იყენებენ, არც ერთ შემთხვევაში არ არის. ანუ როგორ თქვა, კიდე უფრო ტრივიალურად რო თქვა, საბჭოთა კავშირი არის ესე იგი მეორე მხარე კაპიტალიზმის მეორე სარკეა, ოღონ ასევე მძიმე და ასევე საკმაოდ მძიმე შედეგების. მე არ მინდა იმის თქმა აუცილებლად, რომ საჯაროობა არის ერთადერთი გამოსავალი, commons არის ერთადერთი გამოსავალი. ნამდვილად ისე და უცხოელად მგონია, რომ არსებობს სივრცეები, სადაც კერძოობაც მნიშვნელოვანია. მითუმეტეს არსებობს სივრცეები, სადაც გარკვეული რესურსების მართვა მაღალ დონეზე, იმიტომ რომ კოორდინაცია სხვანაირად ხდება და შენ ამ რესურსებს ვერ გადააბარებ ადგილობრივ თემებს და ადგილობრივ კოლექტივებს, მნიშვნელოვანია. მაგრამ ამათ შორის შეიძლება საჯაროების ძალიან ბევრი სხვადასხვა ფორმის სივრცის შექმნა. ხო, ანუ შენ თუ არ გააჟღერებ, მე გავაჟღერებ იმ მოსაზრებას, რომ დღეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ეს იდეოლოგიური ჯოხი საჯაროობასა და კერძო საკუთრების შორის გადახრიდია მეორე უკიდურესობაში, სადაც დომინირებს კერძო საკუთრების იდეა, რომელიც მერე ისევ მიბმულია ვითომ საჯარო სიკეთის გაზრდის იდეაზე. ხო, აი ელემენტარული მაგალითი რომ მოგიყვანო ქართული გამოცდილებიდან, ლოპოტას ტბა, რომელიც თავის დროზე გაიყიდა, როგორც ამბობენ, არავით არის ისეთი იურიდიული და ემპირიული დასტური არ მაქვს, მაგრამ როგორც მე ვიცი, გაიყიდა ერთ თუ ორ ლარად, ანუ ტბა, რომელიც იყო საჯარო სივრცე, დაცული ტერიტორია, იმ ლოგიკით, რომ თუ ამას არ გავაკეთებდით, სახელმწიფოს არ ქონდა რესურსები, რომ ლოპოტას ტბაზე რაღაცა განვითარებულიყო და კერძო მესაკუთრე თავაზობს იმას, რომ იქ მოხდეს რაღაცა განვითარება, რომელიც რეგიონისთვის ეკონომიკურად შესაძლებელია მომგებიანი იყოს. ოღონდ ამას მერე მოყვება რა? ამას მოყვება ლოპოტას ტბის სრულად გაკერძოვება და დღეს მე ლოპოტას ტბაზე შესვლა, როგორც საქართველოს მოქალაქეს, ანუ ყოფილ საჯარო სივრცეში არ შემიძლია, თუ მე არავარ ლოპოტას ტბაზე არსებული სასტუმროს სტუმარი. ხო, ანუ წაგვერ რაღაცა ვითომ მოვიგეთ, მაგრამ ასევე რაღაც მნიშვნელოვანი დაიკარგა. ხო, და ეს უკიდურესობა დღეს ჩვენ რეალობაში, მე მგონი, იმდენად მწვავეა და იმდენად შემცირებულია საჯარო სიკეთის სივრცეები, ინსტიტუციები, ხო, არა მარტო უშუალოდ სივრცეები, არამედ ინსტიტუციებიც, ტრანსპორტი, უამრავი სხვა რაღაცა, რაც შეიძლება დასახელდესაც უშუალოდ საჯარო სიკეთეს ემსახურება, რომ ჩვენ მივდივართ რაღაცა პუნქტამდე, სადაც შეუძლებელი ხდება საზოგადოების განვითარება სოციალური თვალსაზრისით. არადა ვითომ ამ ეკონომიკური და კერძო საკუთრების განვითარებით ჩვენ ვითომ ვაკეთებთ იმასაც ინგლისურად ეწოდება დეველოპმენტი, ხო? ერთის მხრივ ვითომ ხდება ქვეყანაში ქვეყანა ვითარდება, მაგრამ მეორის მხრივ ეს განვითარება ხელს უშლის საზოგადოების ჩამოყალიბებას ისე, რომ ის რაც თვითყოფადი სტრუქტურა იყოს, არა? ასე ვთქვათ, ხელს უშლის, კი არა, და როგორ ვთქვათ, აზიანებს ქალაქის და გარემოს ისეთ ასპექტებს, რომელიც უკვე ყველას ეხება. გენდერის, კლასის, წარმოშობის, ნაციონალიზმის, ყველაფრის მიღმა. გაკერძოების ის ტენდენცია, რაც საქართველოში მიმდინარეობს, უკვე ამისი უარყოფითი შედეგებისგან საქართველოში მცხოვრები და ვთქვათ, აქ დავკონკრეტებ კიდევ, ვთქვათ, თბილისში მცხოვრები ადამიანებისთვის უკვე ფაქტიურად არ არსებობს, არაფერი აღარ გიცავს
გაკერძოების მიერ მოტანილი ბედურებებისგან, რაც არ უნდა დიდი მცდელობა გქონდეს. ანუ ყველა ის უნდკავს იმ ჰაერს, რასაც ჩვენ დღეს ვისუნთქავთ. ყველა ზარალდება და ტრანსპორტი ძალიან კარგი მაგალითი არის. ყველა ზარალდება იმით, რომ საჯარო ტრანსპორტი ვერ ახერხებს მგზავრების გადაყვანას, მათ შორის დიდ ჯიპებიანი მძღოლებიც, რომლებიც უკვე ვეღარ თუ ცოტა ხანში ფრინავ ჯიპებს რომ იყიდიან, მერე შეიძლება ეს კიდევ გაიწელოს ამის აღქმა, ხო? მაგრამ დღეისთვის უკვე მართლა ყველას არალდება, იმიტომ რომ ფიზიკურად ვეღარ მოძრაობთ ამ ქალაქში. და ამას აქ ძალიან პრიმიტიული გამოხატულებებით, თქვათ გზების ირგვლივ სახლების ჩაშენებები ისევ არავითარი სივრცე არ რჩება და როდესაც სახელმწიფოს უკვე ჭირდება გზების გაყვანა, გაფართოების შესაძლებლობა აღარ არის და ზუსტად ესეთი ხდება ამ წუთას, ეხლა ხდება მართლა დიდი ღომში, აკეთებენ გზას. და ეს გზა უნდა იყოს ესეთი ორმხრივი ფართე გზა, იმიტომ რომ მთელ უბანს ემსახურება. მაგრამ მესამე მიკროს ბოლოში უკვე ისე შევიწროებული აქვს ეს გზა ორივე მხრიდან ჩამდგარ კორპუსებს, რომ იქ აუცილებლად გაჩნდება, რასაც ქვია bottleneck, ანუ თბილისში ყველგან არის კიდე ესეთი. ანუ ამ გზას ვეღარ აფართოებს, თუმცა ამ მონაკვეთის იქითაც და ამ მონაკვეთის აქეთაც ეს არის ფართე გზა. ანუ ეს უნდა იყოს ფართე გზა. მაგრამ ვეღარასდროს ვეღარ გაჩნდება ეს ფართე გზა, იმიტომ რომ უბრალოდ შეჭმულია ეს გზა. და ეს ახლა მარტო მე კი არ მაზარალებს, თქვათ, ფართე გზის მხარეს მცხოვრებ ადამიანს. მასაც აზარალებს, ვისაც დადგმული აქვს ეს კორპუსები, რა, მას რომ 10 მეტრით ქვემოთ ჩაეწია ის კორპუსი. არ შეიქმნებოდა ის, რაც ფაქტიურად 10 წლეულების შემდეგაც კი განსაზღვრავს ამ გზის გამტარობის შესაძლებლობას, ხო? და ჩვენ ვის ვავალებთ ესეთი რაღაცების რეგულაციას? რეალურად ეს საუბარი ხო მიმართულია სახელმწიფო პოლიტიკაზე, ხო? იმიტომ რომ თუ საბჭოთა კავშირის მაგალითი შენ მოიყვანე როგორც სახელმწიფოს ჩარევის უყიდურესი მაგალითი, ხო? სად არის და როგორ გვესახება ის ჰიბრიდული ვარიანტი, სადაც შესაძლებელია სახელმწიფოდან რაღაცის რეგულაცია, რომელიც ასე უკუაგდეთ და ანათემად გამოვაცხადეთ საბჭოთა კავშირის მაგალითზე, ანუ რადგან არ გვინდოდა საბჭოთა კავშირი, ყველაფერი გადავაგდეთ რაც საბჭოთა გვესახებოდა და როგორც ამერიკელები იტყოდნენ, ბავში მივაყოლეთ წყალს, ხო? საბან წყალს და ორივე გადავაქციეთ. როგორ გვესახება ეს ჰიბრიდული სისტემა, რომელშიც შესაძლებელი იქნება დაბალანსება, თქვა, კერძო საკუთრების, რომელსაც აქვს ადგილი, ანუ ჩვენ აქ რაღაც კომუნისტურ მას მე მგონია არც ერთი არ ვამბობთ, ხო? რადიკალურ საჯაროობაზე არ არის პრეტენზია, ანუ სივრცეს დატოვებს კერძოსთვისაც და საჯაროსთვისაც. ამისთვის ხო რაღაც სახელმწიფო პოლიტიკაა საჭირო. ორი მიმართულებით რა, როგორც თქვით, ხო? ნუ კარგი, კერძო. მეორე არის, რაც ველაპარაკეთ, საერთო საკუთრების ფორმატი commons და მესამე არის სახელმწიფო. ახლა როდესაც ველაპარაკობთ უკვე სახელმწიფო გზებზე, ამ კონკრეტულ შემთხვევას რომ მივაბათ, ჩემი აზრით და შეგვიძლია ესეც განვიხილოთ, ჩემი აზრით აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს ჩარევა. იმიტომ რომ ისიც შესაძლებელია და იმ ფორმითაც მოხდება მსგავსი რესურსების დაცვა, რომ კონკრეტული უბნები ორგანიზდებოდნენ, თქვათ, აი საკუთარი საჯარო სივრცეების დასაცავად, თუმცა სახელმწიფო არის ვინც ყიდის მიწებს დღეისთვის. და პრინციპში ძნელი იქნებოდა სახელმწიფოს ამოგდება აქედან, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ისეთი სტრუქტურული საკითხია. სახელმწიფო უნდა იყოს ის აქტორი, რომელიც საკუთარი რესურსების ადვილ გაფანგვას და საჯარო სიკეთეების წინააღმდეგ გამოყენებას აირიდებს თავიდან. ანუ სახელმწიფო უნდა იყოს ის, ვინც ეტყვის კერძო კორპუსის ამშენებელ კომპანიას თუ ადამიანს, რომ გადაწიე ეს 10 მეტრით, შენ არაფერი დაგიზიანდება, აქ არის საჯარო გზა. ანუ საჯარო სიკეთის დამცველი უნდა იყოს პირველ რიგში სახელმწიფო. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. და ასევე კერძოში რაღაცა გაგებით, მაგრამ როდესაც კერძო ჭამს,
ხო, აი როგორ ჩვენ სივრცეში მოიყვანე ეს მაგალითი, რომ გზავიზროვდება, რომ ეს შემოდის და შეჭამა ეს სივრცე, ხო? აი ესეთი რაღაც როცა ხდება, სახელმწიფოს ეკისრება ამის დაცვა, რომლის დარაჯოზე დღეს ქართული სახელმწიფო აბსოლუტურად არ დგას და მე ვიტყოდი, რომ არა მარტო ქართული, ეს რაღაც გლობალური მოვლენაც არ არის. რა თქმა უნდა, ეს არის გლობალური მოვლენა, თუმცა საქართველოში გარკვეულ პერიოდში გააკერძოება, პრივატიზება მოხდა ისეთი ფორმატით, რომელი ფორმატითაც ესე ხშირად მსოფლიოშიც კი არ ხდება, ძალიან ბევრი მაგალითიც არ გვაქვს ესეთი ბრუტალური გაკერძოებების. მე მგონია, რომ ქართულ სახელმწიფოშიც შეიცვალა უკვე ბევრი რამ, თქვა, როდესაც გაასხვის ეს ჭიათურის მაღაროები 2007 წელს და ამ პერიოდშივე გაასხვის ეს და პრივატიზება გაუკეთეს სხვადასხვა რესურსებს, მათ შორის თქვა დღეს პრივატიზებული არის, რა ქვია, სავატყოფოების ინფრასტრუქტურის 90%. ამ პერიოდში აბსოლუტურად არავითარ რეგულაციას არდებდა სახელმწიფო კონტრაქტებში, ხო? ანუ რაღაცები გასხვის და ისე, რომ სახელმწიფომ არავითარი შემზღუდავი ბერკეტები არ დაიტოვა. და დღესაც აი იმ პერიოდის გაკეთება ველური კაპიტალიზმი რასაც შეგვიძლია. აბსოლუტურად ველური. და აქვე დავამატებ რა, უკვე არ არსებობს, მე მგონი, არ ეკონომისტიც კი არ არსებობს, რომელიც იტყვის, რომ კაპიტალიზმი თავისი ექსტრემალური ფორმით თავის თავსვე არ ჭამს. ან კაპიტალიზმს აქვს ტენდენცია, რომ საკუთარი რესურსები, საკუთარი კი არა და ის რესურსები, რასაც ეხმობა, ამ რესურსებს ისეთი ექსპლუატაცია გაუკეთოს, რომ მეორე ვეღარავითარ რესურსს ვეღარ ეხდნობა. ანუ კაპიტალიზმისთვის თქვა, შრომელი არის კომოდიტის საქონელი და როდესაც არ დაჭირდება შრომელი, შეუძლია გადაყაროს ის შრომელი, მოკვდება და როცა დაჭირდება ორ წელიწადში ვეღარ მიიღებს. ანუ როგორ თქვა რა, კაპიტალიზმის დამაბალანსებელი ძალების საჭიროებას დღეისთვის არ არსებობს, მე მგონი, არც ერთი ყველაზე რადიკალური ეკონომისტი, შეიძლება არსებობს ერთი და ორი, მაგრამ იშვიათი არის თუ თავად ეკონომისტებშიც კი იმის მთქმელი, რომ ამას არ ჭირდება გარკვეული შეზღუდვები, იმიტომ რომ თვით დესტრუქციულია, ხო? ეხლა რომ დავაბრუნო თქვა საქართველოს მაგალითთან, ჩვენთან მე მგონია, რომ მაინც დროთა განმავლობაში საკმაოდ შეიცვალა, თუმცა ჯერ ისე კარგად არ შეცვლილა და იმ ზომამდე არ მისულა ამ რეგულაციის დაჭერის, დაგეგმვის მიმართულება, რაც მე გამეხარდებოდა, შეიძლება შენს გაგეხარდებოდა, თუმცა დღეისთვის თქვა ესეთი განუკითხავი ფორმით აღარ ხდება სახელმწიფო რესურსების გასხვისება. უფრო მეტი სიფრთხილე არსებობს გასხვისების პროცესში, ან კერძო სექტორთან თანამშრომლობის პროცესში და სახელმწიფო ხვდება, რომ მას აუცილებლად ესაჭიროება ბერკეტები, რომ კერძო ინვესტორებთან თუ კერძო სექტორთან ზოგადად ითანამშრომლოს იმ თვალსაზრისით, რომ თავადაც შეეძლოს წვლილის შეტანა განვითარების პროცესში. ხო, მაგრამ აქაც რაღაც ისეთი არ ხდება, რომ ანუ ეს იმას კი არნიშნავს, რომ სახელმწიფო გადავიდა საჯარო სიკეთეზე, ზრუნვაზე და ფიქრზე. არამედ უბრალოდ მივიდა იქამდე, რომ გეყოთ ბიჭებო რა. ანუ კონდათ პერიოდი, სადაც აღვირახსნილათ ყველაფერი, დაიფყარით სივრცე, ინსტიტუციები დაიფყარით, გავაკერძოთ საჯარო, გავაკერძოვეთ და ეხლა სიტუაცია მივიდა სწორედ იმ კანიბალიზმამდე, სწორედ იმ თვით დესტრუქციამდე, სადაც სისტემა ხდება არა თვითმყოფადი და შეიძლება ყველაფერი დაინგრეს და თქვენთვისვე ცუდი იყოს, იმიტომ რომ ჩაგრულ სისტემასაც კი ჭირდება თვითმყოფადობა. ხო? და ხო, თავისთავად შენარჩუნება იმ ხო გაგძელდეს ჩაგვრ თუ ანუ თუ ყველა ცხვარი დახოცე და ისე გააძრე ტყავი, აღარ გეყოლება ცხვრები, ხო? და ეს რაღაც მე მიჭირს პირადად ამაში პოზიტიურის დანახვა, რადგან მე მინდა საჯარო სივრცის დაბრუნება და არა თქვათ ველური საქციელის მოდერაცია. და ესეთი რაღაცა რეალისტურად გესახება, თქვა, დღევანდელ ქართულ სოციუმში? რეალისტურად რა, ანუ მე არ მგონია, რომ ეს აქ არის, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ აქეთკენაც შეგვიძლია სვლა. ანუ დღეს გეთანხმები აბსოლუტურად, დღეს ჩვენ მივედით იმ ზომამდე, რომ
არა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ გარკვეულ შემთხვევებში მაინც სახელმწიფო ამბობს, რომ ეუბნება კერძო სექტორს, რომ არ მოგაჭრევინებთ იმ ტოტს, რაზეც თქვენ ზიხართ და ვეცდებით, რომ დაგარეგულიროთ, მაგრამ სახელმწიფო არ მისულა პროაქტიულ ქმედებებამდე, სადაც სახელმწიფო რეალურად დაიცავს შექმნის და თავის მოსახლეობას მისცემს საჯარო სიკეთეების წარმოებაში მონაწილეობის მიღების საშუალებას, ხო? ამაში აბსოლუტურად გეთანხმები, თუმცა მე მაგ იმედი, რომ აქეთკენაც შეიძლება სვლა თუ ამისი სურვილი იქნება. და მაშინ ბოლო შეკითხვასაც დაგისვავ და უკვე დრო გვეწურება. როგორ გონია შესაძლოა ასეთი რეფორმის და თქვა საჯარო სივრცის დაბრუნება ძალიან მესმის რომ ფართო მიზნად ვისახავთ ამას მაგრამ ანუ ქვევიდან ზევით ამის გაკეთება შესაძლოა თქვა აი 115-ის გამონაყვირით ხო თქვა რომ ავიღოთ 115 ერთად მაგალითად საჯაროობას ეხება ხო ეს არის საჯარო ინსტიტუცია უნივერსიტეტი ხო რომელიც გვინდა რომ იყოს თანამედროვე, იყოს თვითმყოფადი და დაუბრუნოთ რაღაც საჯაროობის იდეას, რომელსაც ის ჩამოშორილია, ჩამოშორებულია იგივე პრივატიზაციის ლოგიკიდან, რომელიც თქვათ კორპუსების აშენებასთან არის დაკავშირებული სხვა სფეროში, ხო? და რამდენად შესაძლებელია წარმატებები ამ ფლანგზე ქვევიდან ზევით? ანუ ჩვენ რომ გამოვიდეთ და ამოვიღოთ ხმა ვიღაცა წარმოსახვით და რეალურმა ჩვენ ხო მოსახლეობამ რომ თქვას რომ ჰაიერს ვეღარ თუნთქავთ და გვინდა აუცილებლად ისე უნდა მივაბათ იმას რომ თქვენც ვეღარ თუნთქავთ ჰაიერს და თქვენც იგივე ტოტზე ზიხართ გასაგები იქნება ეს გამოძახილი თუ ანუ პესიმისტურად არ მინდა დავამთავრო მაგრამ აი ეს იქნებოდა სტრატეგიაზე იქნებოდა ჩემი ბოლო შეკითხვა ძალიან კარგი კითხვა არის რა. მე ვისურვებდი, რომ არ გჭირდებოდეს იმის ახსნა, რომ თქვენც იგივე ტოტზე ზიხართ, თუმცა იმდენად ბევრი რამე ფუჭდება იქ, სადაც ყველა ერთ ტოტზე ვზივართ ამ ქვეყანაში რა, რომ მართლა შესაძლებელი არის ესეთი ალიანსების პოვნა, სადაც რასაც ეძახიან ასეთ გრასრუტ და პატარა ქვემოდან დაწყებულ მოძრაობებს შეუძლიათ პრობლემატიკის ისე გაფართოება, რომ პრინციპში ყველას შეეხოს, არსებობს ეგეთი თემები, თუმცა არსებობს ეგეთი თემები, სადაც კონკრეტულ მოწყობილ ჯგუფებს შეეხება და მე კიდევ ერთხელ დიდი იმედი მაქვს, რომ იქაც არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ ამისთვის ვიბრძოლოთ, იმიტომ რომ კონკრეტულ ჯგუფს ეხება და არა იმიტომ რომ ყველას ეხება, იმიტომ რომ გააჩნია როგორ შევხედავთ ყველაზე შეხებას, ხო? მე მგონია, რომ რეალურად ყველაფერი ყველას ეხება. გეთანხმები. მაგრამ მეორე ერთ რამეს ვიტყვი რა, რომ საქართველოში ყველაფერი კარგად არ არის, მაგრამ საქართველოში უკვე დაგროვდა იმის გამოცდილება, რომ გარკვეული მოძრაობის შედეგად დისკურსები შეიცვალა. ანუ ნაცმოძრაობის წასვლის შემდგომ მოვიდა ახალი მთავრობა, რომელმაც დაიჩემა ნაწილობრივ, როგორ ვთქვა, ნაწილობრივ კი არა, რაღაც დონეზე გაამართლა, მაგრამ დიდწილად ასევე ვერ გაამართლა ის მოლოდინი, რომ მეტად მემარცხენე მთავრობა იყო, თუმცა ცვლილება არსებობს. და ეს არის როგორ ვთქვა, ეს არის მოძრაობების დამსახურებაც, ანუ რეალურად მოხდა რაღაც პროცესების კრიტიკული გადაფასება. მე მგონია, რომ დღეს უკვე ასევე ხდება აი პოსტნაცმოძრაობის და ქართული ოცნების მიერ დაშვებული შეცდომების კრიტიკული გადააზრება. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს აუცილებლად სიკეთეებით დასრულდება, მაგრამ ამას თავისი მიმართულებები აქვს. მაგრამ ასევე ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე საშიში ტენდენცია, რომელიც ასევე გლობალურია და არა მხოლოდ ქართული, არის ასე ვთქვათ განხეთქილი სტრატიფიცირებული სოციუმის შექმნა, სადაც არსებობს რეალურად ორი სამყარო და სადაც ერთ ტოტზე სწორედაც რომ არ ვზივართ, რადგან რეზულტატი საჯაროს გაკერძოვების იყო ის, რომ წარმოიშვა გარკვეული ფენა, რომელსაც აქვს თავისი უნივერსიტეტი და შენსაში შემოსვლა არ ჭირდება, რომელსაც აქვს თავისი რესტორანი და შენსაში შესვლა არ ჭირდება, რომელსაც აქვს თავისი ინსტიტუციები, ხო, და რომელშიც შენ ვერ შედიხარ და არის სივრცე, სადაც ეს ორი სამყარო ერთმანეთს არ ეხება. აი გზა არის, ფრინავი მანქანა რო ახსენე, ხო, აი ფრინავი მანქანის გამოგონება იქნებოდა ბოლო ვურსმანი ამ შეხების, ამ სამყაროთა შეხების ყუბოში, იმიტომ რომ ეს გაფრინდებოდა მანქანით და შენ დარჩებოდი ამ შენ გზაზე, ხო? ჯერ კიდე
არსებობს სივრცეები, სადაც ეს ორი სამყარო ერთმანეთს მაინც ეხება და ჩვენი საქმე, მე მგონი, არის ის, რომ მაქსიმალურად არ დავთმოთ იმის ის განვითარება და არ მიმყვეთ იმ განვითარებას, რომ ეს ორი სამყარო კიდე უფრო გაემიჯნოს ერთმანეთს. კიდე უფრო კომფორტულად განცალკევდეს, ხო? კი ბატონო, ჩვენთვის ეგ ძალიან დიდი მიზანი იქნებოდა რა. და ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანი იქნებოდა სწორედ აი სტრატიფიკაციის არიდება კი არა უკვე ანდუინგი რა დეკონსტრუქცია რეალურად, იმიტომ რომ დღეს საქართველო ერთ-ერთი ძალიან უთანასწორო ქვეყანა არის. მე მგონია რომ დარჩა რესურსები იმისთვის რომ ეს შეიცვალოს, დარჩა რესურსები სადაც ეს ორი სამყარო იკვეთება. და სხვათა შორის ეს ძალიან უცნაურია ჩემი აზრით, კვლავ ემყარება რაღაცნაირ მეგობრობებს და ნათესაობებს, რომელიც რეალურად კლას გადალახავს ხოლმე. საშუალებას არ გაძლევს რომ მოტეხო ეს. ბოლომდე, მაგრამ რაც უფრო დიდი დრო გადის, მით უფრო ადვილი ხდება, თქვათ, წარმატებული კლასებისთვის, წარუმატებელი სოციალური კავშირების ნელ-ნელა ჩამოშორება, ანუ ცოტა ხანში იქნება ის შემთხვევა, როცა ღარიბი ნათესავი მდიდარს ვეღარ მიადგება, იმიტომ რომ უკვე ლეგიტიმურობა მიეცემა იმას, რომ მე ჩემი უშოვე და თქვენ აღარ დაგიხმარებით. და კი ჩემი აზრითაც ამისი დაშლა, ამის ჩამოშლა იქნება ყველაზე დიდი პრიორიტეტი სოციალური ბრძოლებისთვის, რაც ჩვენ გვაქვს, რომ გაკეთდეს. ძალიან კარგი. მე მგონი მიზანი მშვენივრად დავსახეთ, როგორ მივალთ მაგამდე რჩება შეკითხვა. დიდი მადლობა საუბრისთვის, ძალიან საინტერესო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა.